მგონია რომ ესეთი მარტივი ჩელენჯი ჯერ არ მქონია. ხო, აი განა სირბილისას რა უნდა მოხდეს? ამ წამსაც ისე ვარ რომ ლამის გული წამივიდეს. ან მე რანაირად უნდა დავიღალო 20 წლის ბიჭი ვარ. სხვა დროს გავახსნე. შემდეგი 7 დღის განმავლობაში ვაპირებ ყოველდღიურად რომ ვირბინო. მე-5 დღე განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი იყო, ამიტომ აუცილებლად ბოლომდე უყურეთ ვიდეოს. მოკლედ, ეს იქნება პირველი ვარჯიში, პირველი დღე. უნდა გავხურდეთ. თორე ისე არაფერი არ გამოგვა, თუ არ გავხურდით, არაფერი არ გამოგვა. შუქი გვაკლია აქ ძალიან სხვათა შორის. შეიძლება ცუდად ჩარმარ, მაგრამ ფეხები გავახურო, რაღაცა უცნაური ხმები მესმის არა უშავს. პირველ რიგში გავზომოთ რამდენი კრუგის გავლა შემეძლება, ისე რომ არ დავიღალო. 3, 2, 1 დავიწყოთ. ჩემი პულსი უკვე ნორმაშია, არა და სულ პირველი კრუგი 0.37 კილომეტრის გავლა მოვასწარი. მეორე კრუგი 135 პულსი. აღარ შემიძლია. გონი ბოლო უწევს. 4 კრუგი. რა თქმა უნდა დავისვენებ და გავაგრძელებ ვარჯიშს და სირბილს, მაგრამ ეს კარგი შედეგი არ არის. სადამდეც ენერგია გვექნება, ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ზუნზული. სირბილი, რა სულ ერთია. რაც გინდათ ის დაარქვით. ერთი ეგ ვიცი რომ ეს მარტივი არ იქნება. ძალიან რთული იქნება. ვით უმეტეს პირველ სტელობა უწყვეტი ზუნზულის არ იყო მთლად საამაყო. ავჩერდებით. საფეხებში წავაგო. კაი გავჩვით. 20 წუთი შეგვისრულდა თითქმის. აგერა ვართ. მე ძალიან დავიღალე და ამასობაში პირველ 1 წუთია. ერთი იმას მოვხდი რომ ღამე აზრი არ აქვს. ღამე ვარჯიშს აზრი არ აქვს, ძალიან დავიღალე და ცივა. უაზრო ცივა. აუ 1 კილომეტრი შევასრულოთ რა მოდი. დავაი. მიდი 1 კილომეტრი. ჰა, ой. შესულა. რეალურად სირბილს ძალიან ბევრ რაღაცაზე აქვს გავლენა, რომელსაც ბევრი ადამიანი უბრალოდ ვერც კი აღიქვავს. გულისთვის, სისხლძარღვებისთვის, ფილტვებისთვის, აგრეთვე ისიც უნდა ვახსენოთ, რომ მენტალური ჯანმრთელობისთვის ძალიან მაგარია სირბილი. მოიცა, ესე იგი ჩვენთვის კარგი იქნება სირბილი? კი, რა, ჩვენთვის დადებითი იქნება სირბილი. საინტერესოა, მე გამაქრობ სირბილით, არა მგონია მე სულ აქ ვიქნები. კარგი. დღე 2-ია. ხელებში ძალა არ მაქვს, ფეხებში ძალა არ მაქვს და ისე ვარ რომ გავითიშო. დღეს შედარებით ადრე უნდა ვივარჯიშოთ, იმიტომ რომ ღამე ვარჯიში იყო კატასტროფა. საათით გავზომავთ ჩვენ ყოველდღიურ შედეგს. ჩავთავთ outdoor runs, ესე იგი გარეთ სირბილს. და ხო, მოდი ნენელა შევხურდეთ. მე გადავალთ სირბილზე. თავიდან ისეთი შემართებით ვიყავ რომ გეგონება აი მოდი მთებს გადავდგა, მაგრამ იმაზე უფრო რთულია აღმოჩნდა ვიდრე მე მეგონა. დავიღალე უკვე. რა დავრი კრუგი იყოს. წყალი გჭირდება თუ როკვდები. ეს ყალბის სირბილის ვარჯიში გავაგრძელოთ ახლა. ბოლოს ვირბინე წესიერად როცა ვიყავი 12 წლის და ახლა ვარ 20 წლის და დარწმუნებული ვარ, ბევრი ჩემნაირი ადამიანი უყურებს ამ ვიდეოს და მოდი კაცურად ადექი და ჩემთან ერთად გააკეთე ეს ჩელენჯები. ასევე კომენტარებში დამიტოვეთ თქვენი ჩელენჯებიც და იმასაც გავაკეთებ. დღეს 3 და დღეს ვარჯიში ვიწყებთ. მე და დექსი. რას? სუგაფრინა. დარწმუნებული ვარ, ბევრი ჩემნაირი უყურებს ვიდეოს, რომელიც დასუსტებულია აი ამ დამპალი რაღაცის გამო. ხო ძალიან საყვარელია მანქანა, მაგრამ რაღაც მომენტებში ცოტა ცუდიცაა ჯანმრთელობისთვის და ამიტომ ცოტა ხანი მანქანას უნდა დავემშვიდობოთ. მაინც მიყვარხარ. თქვენ ერთი იმას გეტყვით, რომ არხი გამოიწეროთ, TikTok-ზეც აგერ გამომყვეთ. სხვათა შორის უკვე დიდი შედეგი მაქვს. გული აღარც კი ჩქარდება. ჩვეულებრივ სეიმის დროს ისე მივეჩვია სირბილს და ეგ უკვე კარგია. პროგრესი მესამე დღეს უკვე იგრძნობა. მეორე რაუნდი ფეხით სიარულის დექსისთან ერთად. რა ვნახოთ რა მესამე დღე როგორ ჩაივლის. როგორ გიჟივით კარგვის ხომ.
outdoor walk-ი ისევ ჩავრთეთ და დექსი მგონი უკვე მასრებს. ცოტა სიარული შემდეგ დავბრუნდით სახში და 1 კილომეტრი დავწერეთ ისევ უნდა კაია რატომაც არა. საკმაოდ ღამეა 12:10 წუთია და let's go. ეხლა უკვე ვირბინოთ ჩვენი დროა. დავიწყეთ. როგორც ყოველთვის პირველ რიგში გახურებით დავიწყოთ. ეხლა ვნახოთ რამდენ კრუგ შევძლებ რომ გავიარო დაღლის გარეშე. დღეს 3. და ვნახოთ პროგრესი თუ გვაქვს. ენერგიულადაც გვძნობ თავს სხვათა შორის და გაცილებით უფრო სწრაფი ვარ. საცუდაოდ გავხაჭე 3 კრუგამდე. და უკვე შეჩება მომიწია. მაგრა დავიღალე. მაგრამ უნდა ვაღიაროთ ისიც რომ დღეს ძალიან ბევრი ვიარე. დღეს მძიმე წონებითაც ვივარჯიშე. ჩემთვის მძიმე წონებით, გაცილებით სწრაფად ვირბინე. დღე 4 და დღეს დექსისთან თბისენით. დექსი მოდი აქ. კაი, დაჯექი და წავედით. დაჯექი. კოჩკ. ანუ 1 საათია უკვე დავდივარ 3 კილომეტრი. ანუ ამდენი არ მივიდა დიდი ხანია, რაც არის პაატას დამსახურება და პატარა პოდკასტივით ჩავწერეთ რა და ვისაც გაინტერესებს პოდკასტები რაღაცები, ლინკი აღწერაში იქნება, სურათსაც ამოვანათებ და შეგიძლიათ აქ ნახოთ. ეს კი დღე მე-4-ია. ეს კი დექსია. გუშინ ცემეს. და რო ცემეს მაგას საინტერესო ისტორია მაქვს მოგიყვებით გზაში. მოდი გავიდეთ. გუშინ დექსი ხო გამილახეს. რას ხويا გავახეს. და სახში მიგვაჩევდი. რასაც ხويا მიგვაჩევდი, კისერი დაჭერი მყავდა როგორმე წამოყვანე სახში. ნუ იმ ზაღმა იმენა მოიგდო, ეს არ არის მოწყობარი ზაღ და მომყავს საწყლად. კისერში მყავს დაჭერილი. მოვათრევ ჩალიჩობ გამწარებული ვარ. ერთმა ბავშვი ვარ და მათგება რუსი გოგო. მეკითხება რუსულად. ეს კარგი ზაღმები იმეთქი და ეფერება თავზე რა. ეს გაქცევას ჩალიჩობს და ტკივა და რაღაცებს მომევა. ეს გამანებე თავი არ მაქვს შენი თავი ახლა. აფაჩენი ზის და თამაშობ და ნარც თუ დომინოს თუ რაღაცა და ეძახის. მე უდრას შვება ზაღს ტრენსო. ეკონა რომ ვიღაც უცხო ვიყავი და დექსის პროსტა ესე ვაწუხებდი. განცნაური იყო. რატომ მოყვე ისტორია არ იყო ეგეც საათი როგორც მე მეგონა. მგონია რომ უფრო მალე შევძელი 1 კილომეტრის შესრულება ვიდრე აქამდე. 3 დღე კიდე დაგვრჩა. ბოლო დღის შედეგი რა იქნება? უკვე ვატყობ სხვაობას. არ ვიღლები ეგრე მარტივად სიარულისას. ენერგიულადაც უფრო ვარ. გულის ცემა გაცილებით უფრო დაბლა დავიდა. გულსისხლის დარღვთვას სისტემა შეეგუა. დატვირთვას. მოდი ცოტას კიდე გავირბენ და მე წავალ სახში. დღეს ერთადერთი პრობლემა ისაა რომ სუნთქვა მიჭირს. არა მარტო დღეს გუშინაც ხონდა აი ფილტვებზე შეპოჭილი ვიყავი, ვეღარ სუნთქავდი, უკვდებოდი. მაგრამ ეგ იმის ნიშანია რეალურად რომ ფილტვები როგორც იქნა გამოვიყენე. და ღრმა ჩასუნთქვები დავიწყე, რამაც ისეთი ადგილები გააქტიურა, რომელიც აქამდე გააქტიურებული არ იყო. ხო გითხარით მე-5 დღეს რაღაც სასწაული მოხდა თქო. ბზეზე ვარ და ვირუჯები. TikTok-ში დღეს ძალიან ცუდად ვარ. რაღაც საჭმელმა გამაღიზიანა, ან რაღაც მოხდა მოკლედ და სიბილის თავი არ მაქვს და ვცდილობ რომ სეირნობით ავანას გავრო ეს ყველაფერი დექსისთან ერთად. დღეს არის სალომეს დაბადების დღე. სალომე ვინც არის იქ არის ჩემი შეყვარებული, შეგიძლიათ მიულოცოთ კომენტარებში და აგრეთვე შეგიძლიათ რავი TikTok-ზე დააფოლოვოთ რომ დადოს თავისი ვლოგები. რომელსაც არასოდეს არდებს. გავსპამოთ გული სალო. დღეს არის მე-6 დღე და საათი დამრჩა. დღეს კაი წვიმა მოუწია და ცოტას გავირბენ. რავი, მაინც გავივარჯიშებ. დექსი მაყრის სილას და დავაი, მე მივწვევ ვარჯიშს. ერთი ეგ დავამოღამე რომ როცა აქ გამოვდივარ და საღამოს პერიოდია, უკვე მუღამი მაქვს მაგის რომ ვირბინო. მაგარი წვიმა დაცხო. აქ ვარჯიშებ, ეს თუ არა უკვე აღარ ვიცი. თან დღეს სიბილიც მიწევს საღამოს, ბოლო დღეა როგორც გითხარით და მე არ ვიცი. არ მართლა მაგრატვებს. ნახეთ გარეთ. როგორი სიგნალია. მოლიპული. თუ წავიქეცი,
რავი, დექსი მაინც მიშველს იმედია. სტადიონზე ვართ და უნდა დავარტყათ მინიმუმ 4 კრუგი, რომ მართლა ეხა პროგრესი ხო უნდა დავინახო. თორე რა აზრი ქონდა. დექსის სტადიონზეა, როგორც ხედავთ. ოკეი, უწყვეტ კადრად დავდებ სადმე ტელეფონს და თქვენ დაინახავთ, რომ მართლა რამდენ კრუგს გავივლი. სტარტი იქნება აი აქეთ. დექსი ამ თუნთას და ხოძზე ჯერ კიდევ ვარ. კაი, გათხოვს არ ვარხაც. პულსიც გავზარდეს. დრამატულად. ნუ კარგია. აბა ნახოთ დაცემა როგორი გვექნება პულსის. ეგეც საინტერესო არის იმისთვის, რომ გავიგოთ რამდენად გაძლიერებულია გულსისხლძარღვთა სისტემა. 157 უკვე, 140. შედარებაც ტელეფონი ამსამარი. ცოტა ფეხები დამეღალა. მაგრამ დღეს ის გავითვალისწინოთ, რომ კარდიოვარჯიშსაც ვაკეთებ. ნუ ეს უბრალოდ სატესტოდ რამდენი გავირბინე ის რო დაგვეთვალა. და ნუ ამოდროულად ძალაზეც ვივარჯიშე რაღაც დონეზე და არ არის ცუდი შედეგი გადატვირთულისთვის და ვნახოთ ავაპულსი 114. იდეალური უკვე ძალიან მარტივად ბრუნდები რითმში 1 წუთში თითქმის უკვე სტანდარტულ გულისცემაზე ვარ, რაც აქამდე ეგრე მარტივად არ ხდებოდა ნამდვილად. და 1 წუთი კიდე დასვენების შემდეგ პულსი უკვე იდეალურ ნორმაშია. შეგვიძლია ახლა ცოტა წავი ძუნძულოთ. ხო ეგრეა დექსი? დექსი. ვიძუნძულოთ? არა. ძალიან ლამაზ ხედამდე მოვირბინე. ეს ტყუილია ჩემი მანქანა იგერ დგას. საბოლოოდ რა შედეგი მოგცა სირბილმა? ერთადერთი იმის თქმა შემიძლია, რომ უეჭველი უნდა ცადოთ ეს ერთკვირიანი ჩელენჯი. რადგან მე უფრო აქტიური გამხადა, გულის საჩქარებაც რადიკალურად უფრო შემცირდა, არადა ხშირად მააწუხებდა სიმართლე გითხრათ და ეს ყველაფერი იქიდან არის გამოწვეული, რომ ავტომობილზე ვარ დამოკიდებული. ნუ მინიმუმ ის 30 წუთი მაინც, რომ იმოძრაოთ ფეხით, ძალიან დადებითი იქნება თქვენი ორგანიზმისთვის. ამით თქვენ შეამცირებთ რისკებს კარდიოვასკულარული დაავადებების განვითარების, შესაბამისად გულის შეტევის რისკებს დააქვეითებთ, მაგრამ ამასთანავე ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ სასურველია, რომ სწორი კვებაც დაიცვათ და არა მხოლოდ კარდიოვარჯიშები აკეთოთ. მცირე და წონებითაც ივარჯიშოთ, რასაც ამ 7 დღის მანძილზე მე ვაკეთებდი, უბრალოდ ცოტა ნაკლებად გამოვაჩინე. მოკლედ, მადლობას გიხდით, რომ მიყურებდით. იმედი მაქვს მოგეწონათ ვიდეო და დაალაიქებთ ამ ვიდეოს და გამოიწერთ არხს. და მსგავს ჩელენჯს თუ გააკეთებთ, დამთაგეთ მე TikTok-ზე, გამიხარდება თქვენი შედეგების ნახვა. ახლა დროებით გემშვიდობებით და აბაჰე.